ამსოფელ შეეს ერთადერთი სკოლა, სადაც 50 მოსწავლე სწავლობს, ძალიან შორი გზიდან დადიან, დაახლოებით 5-6 კილომეტრი მაინც და უფრო მეტი კიდევ. და ამ სკოლაში რომ სოფელში რომ სკოლა არ არსებობს, სკოლა შეუძლებელია. მაგრამ სწავლის პირობები ძალიან ცუდია. პირველ სკოლაში სახურავი არ გვაქვს. წვიმაში ტაშდებით ახლობებით დადიან მოსწავლეები საკლასო თაღში. ტაშდების დიდი რაოდენობა სულზეა. ჭერში არის, მაგრამ იქ ასულად შეუძლებელია, იმიტომ რომ ის მოძველებული არის და ხო ეს ჭერი რომ არ ჩამოვარდეს. ხო, რომ არ ჩამოვარდეს ჭერიდან. რა ვიცი, ეს თუ არ გაკეთდა პირველ რიგში შეუძლებელია მე მგონი გაკეთების ჩატარებაც. ეს რამდენიმე არაერთჯერ დაისვა ეს საკითხი, მაგრამ ამ პრობლემის მოგვარება არაფრით არ მოხერხდა. რომ დაიხუროს სკოლა, აქ რომ ბავშვებს რამდენი კილომეტრი მოუწევთ ქუდამ სკოლაში? აა, ვიცი, 4 კერა 6 კილომეტრი, იმიტომ თიდან დადიან ბავშვები და უნდა ჩავიდნენ ცენტრალურ სკოლაში და ეს პატარა ბავშვებისთვის ძალიან ძნელი იქნება. სკოლა უთახებს ძალიან ძალიან ავარ მდგომარეობა. და ვიტყოდ შველას რაღაც დაგვეხმაროს ხელისუფლებამ, საბჭომ, ვინმე. დიახ, აუცილებლად საჭირო არის სახურავი და თუ კი რაიმე საშუალება იქნება, გამომნახოთ მის საშუალებები რომ დაგვეხმაროს სკოლას. 4 პაკეტი ცემენტი.